ეს არის side scrollers თამაში საწყობის გაკვეთილი ვიდეო 4. როდესაც თამაში ჩავშტავთ და მოძრაობთ, პერსონაჟი არ იცვლება. Და ამისთვის შევქნათ სირბილის ანიმაცია პირველ რიგში. Შევიდეთ sprite-ებში და ვიპოვოთ სირბილის ანიმაცია. Sprite-ები, რომელიც წერია turtle right, არის სირბილის ანიმაცია. Თუ გახსოვთ რა უნდა გავაკეთოთ, თქვენ თვით წადეთ. Თუ არა, უბრალოდ აირჩიეთ multiple lock, რომ უთხრათ პროგრამას sprite-ში რამოდენიმე ფრეიმია. Შემდეგ შევიდეთ sprite editor apply. Შემდეგ დავთვალოთ რამდენი ფრეიმი გვაქვს. Გვაქვს 16 ფრეიმი. 1920 როგორ 16-ზე. არის 120. ჩვენი sprite-ი უნდა დავჭერათ 120 პიქსელებად. ამისთვის შევიდეთ slice, grid by cell size და აქ მივუწევთ 120. Slice. Ახლა apply. შეგვიძლია გამოვშალოთ და გვექნება ყველა სირბილის ფრეიმი. შეგვიძლია ვიშოთ აქ save-ით უკითხა. ამის შემდეგ ავიშოთ player-ი, რადგან ვიცით რომ player-ისთვის ვაკეთებთ ამ ანიმაციას, გადავიდეთ ანიმაციაში და შეგვიძლია სადაც ანიმაცია აქვს არჩეული აქ idle, წინა ანიმაცია რაც შევქმნით, ავიშოთ create new clip. შევიდეთ ანიმაციებში. Так, დავარქოთ run. შემდეგ ყველა ფრეიმი წავიღოთ და აქ ჩავაგდოთ. შეგვიძლია თავიდანვე გავზარდოთ, რომ ვიცით რომ სტრაფი იქნება და ჩავრთოთ. როგორც ხედავთ, player-ი მოძრაობას იწყებს. Так, я შეგვიძლია სისტრაფი დავარეგულიროთ. როგორც ხედავთ, ხელები ეჭრება. ეგ იმას ნიშნავს, რომ 64-ზე მეტი სიგანე ჰქონდა და ჩვენ 64-ი ვერჩიეთ. გავთიშოთ ანიმაცია, შევამოწმოთ ეს sprite-ი, რაც შევცვალოთ sprite editor-ში შევიდეთ. და როგორც ხედავთ, 73 არის სიგანე. ამიტომ შევიდეთ slice grid by cell size-ზე 64-ის მაგერ აქ ავიჩიოთ 73. და slice. კიდევ ერთხელ apply. და როგორც ხედავთ, ავტომატურად შეიცვალა ეს ანიმაცია. რადგან გავზარდეთ სიგანე ჩვენი sprite-ების. ეხლა რადგან უკვე გვაქვს ანიმაცია სირბილის, საშუალება უნდა მივცეთ ჩვენ პერსონაჟს, რომ როდესაც მოძრაობას ვიწყებთ ჰორიზონტალურად, მხოლოდ მაგ შემთხვევაში ჩაერთოს ეს ანიმაცია. გავხსნათ ანიმატორი. შევიდეთ Windows Animation Animator. ეს იყოს აქ. მოდიშოთ player-ი. Save. დამგვიდებს გავს ფანჯარას. აქ გვაქვს entry-დან idle animation. Entry ნიშნავს თამაში დაწყებისას რა მოხდეს. თამაში დაწყებისას პირდაპირ იწყება idle animation. და run animation არსაიდან არ გვაქვს არაფერი ის არის, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ run animation-ს არ ვიძახებთ, ანუ არ იწყება. პერსონაჟმა უნდა შეძლოს და idle animation-დან ან მაგალითისთვის jump animation-დან run-ის დაწყება. ამიტომ შეგვიძლია ავიშოთ მარჯვენა ღილაკი idle animation-ზე, make transition და ავიშოთ run. მაგრამ ასევე გვინდა თუ სირბილს მორჩება პერსონაჟი, უკანაც idle animation-ზე გადავიდეს. ამიტომ კიდე ერთხელ run animation-ს დავარჩიოთ ახლა make transition და პირიქით idle-ზე გადავიტანოთ ეს. ხოლო ამ ისარს თუ ავირჩევთ, აი ლურჯად მოინიშნა, აქ ვუნიშნებთ რა შემთხვევაში უნდა გადავიდეს idle-დან run-ზე. პირველ რიგში აუცილებლად გავუთიშოთ has exit time. როგორც კი პერსონაჟი მოძრაობას დაიწყებს, პირდაპირ დაიწყოს სირბილის ანიმაცია ისე, რომ idle ანიმაცია ბოლომდე არ გავიდეს. მაგალითად, როგორც ხედავთ, აქ ბევრი ფრეიმი გვაქვს სირბილის და თუ ჩვენ სირბილს ხელს აუშვებს და პერსონაჟი გაჩერდება, ეს ანიმაცია იქამდე იქნება, სანამ ბოლომდე არ გავა თუ ეს მონიშნული გვაქვს. ამიტომ ისე გავუთიშოთ. იგივე გავაკეთოთ მეორეზეც, has exit time გავუთიშოთ. გადავიდეთ ისევ idle-დან run-ზე და გვჭირდება condition-ი. და condition-ი აღნიშნავს იმ მაგალითს, რა მაგალითიც სწორი უნდა იყოს, რომ idle-დან გადავიდეს run-ზე. ამისთვის დაგვჭირდება პარამეტრები. გადავიდეთ პარამეტრებში და აქ უნდა შევქნათ რაიმე პარამეტრი, რომლის შეცვლისას idle-ი გადავა run-ზე. ავიშოთ პლუსი, float-ი და დავარქოთ movement.
და შემდეგ გადავიდეთ ისევ ამ ისარზე და ლისტში დავაჭერთ პლუს, ავირჩიოთ მომენტი, რაც შევქმენით. Და იყოს greater than 0. ეხლა რა თქმა უნდა, თუ ჩვენ კოდში არაფერს არ გავაკეთებთ, run animation არ ჩაირთვება, მაგრამ კოდში ჩვენ შეგვიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, რომ ჩვენი მომენტი დავაკავშიროთ პერსონაჟის აქსელერაციას. ანუ თუ პერსონაჟის მოძრაობას იწყებს ჰორიზონტალურად მხოლოდ, ჩაირთვება run animation. ამ ვიდეოში სულ ეს არის, ჩვენ უკვე გვაქვს სირბილის animation-ც. დაახლოებით გვესმის, როგორ შეგვიძლია idle-დან run animation-ზე გადავიდეს ჩვენი პერსონაჟი, იმის მიხედვით პერსონაჟი მოძრაობს თუ არა, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ფუნქციონირებადი ჯერ არ არის და შემდეგ ვიდეო აკუთილებში ამასაც გავაკეთებთ. მადლობა ყურადღებისთვის და მოვალ შეხვედრამდე.